ვენეციის კინოფესტივალზე წელს პირველი ოქროს ლომი ოსკაროსან იტალიელ მსახიობსა და რეჟისორს რობერტო ბენინის ცხოვრებისეული მიღწევისთვის გადაეცა. იქამდე ბენინის ცხოვრებაში არაერთი ჯილდო იყო. რეჟისორს 1999 წელს სამი ოსკარი გადაეცა ფილმისთვის ცხოვრება მშვენიერია, რომლის თანაავტორი, რეჟისორი და მსახიობია. 2019 წელს კი ბენინი მატეო გარონეს პინოქიოში ჯეპეტოს როლით დაუბრუნდა დიდ ეკრანებს. პინოქიო, რომელმაც იტალიაში საკმაოდ დიდი შემოსავალი მოიტანა, ამერიკაში ახლახან გამოვიდა და 2021 წლის ოსკარზე შემდეგ კატეგორიებშია ნომინირებული. საუკეთესო კოსტიუმების დიზაინი და ასევე საუკეთესო გრიმი და ვარცხნილობა. დღეს კუნძულ ლიდოზე ვენეციის კინოფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელმა ალბერტო ბარბერამ განაცხადა, რომ ერთეულ არტისტებს აქვთ ისეთი მსახიობური ნიჭი, როგორიც ბენინის. თავად ბენინი მოპოვებული ჯილდო პირველ რიგში მის მეუღლეს, ნიკოლეტა ბრასკის და შემდეგ ყველა იმ რეჟისორს მიუძღვა, რომელთაც მისი თქმით მისი წარმატების ყოველთვის ჯეროდათ. Chi riceve un dono così grande che è una manifestazione Vince aset aracheulebri usachokars igebs rogorts tsminda ambrosi ambobs ertadertie valdebuleba aks rom gamokhatos madliereba man tkva rom pirveli movaleoba madlierebis gamokhatoa da soreda ase unda movikset ameton madlobas ukhti qelas visats me vuqvardi da ubralod zjeroda chemi jer kidev mashin rotsa karieras viqebdi მადლობა მათ, ვინც შოუ-ბიზნესის სამყაროს გამაცნო. მე ღარიბი ოჯახიდან მოვდივარ, არაფრიდან, არაჩვეულებრივი არისტოკრატული გაჭირვებიდან, ნამდვილი გაჭირვებიდან. შესაბამისად, ბევრი ადამიანი დამეხმარა იმ გზის გავლაში, რომელმაც ამ არაჩვეულებრივ საჩუქრამდე მომიყვანა. ვენეციის კინოფესტივალი 11 სექტემბრამდე გაგრძელდება. გამოშვების ამ ნაწილის ბოლოს კიდევ რუბრიკას უკომენტაროთ.